საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით პირველი მარტიდან საბავშვო ბაღები აღსაზრდელების მიღებას შეცვლებენ. თემაზე სასაუბროდ გორის მუნიციპალიტეტის კოლომდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელი ლია კოზიაშვილი შემოგვიერთდება ეთერში. საღამშვიდობის ხალბატონულია, მადლობა რომ ვიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში რომ გითხრათ, რა უნდა გაითვალისწინონ აღსაზრდელების მშობლებმა, რა დეტალებს მიაქცევა ყურადღება და რა პირობებში მოხდება სააღზრდელო პროცესის განახლება პირველი მარტიდან? Კი ბატონო, გამარჯობათ, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ჩვენთან 1 მარტს განახლდება სააღმზრდელო პროცესი, ისე რომ ძალიან გვიხარია, რომ ჩვენი ბავშვები ისევ შეუძლებიან საბავშვო ბაღში სიარულთან გაიხარებენ და ჩვენც გაგვახარებენ. ჩვენთან რეგულაციები ისევ ისეთი იქნება, როგორც ოქტომბერში, როცა პირველად ახალი სასწავლო წელი დაიწყეთ. Რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ იგივე პროცედურებს. ანუ მშობლებს ვთხოვთ, რომ მოიყვანონ ბავშვები საბავშვო ბაღში გარკვეული დროის პერიოდში, რასაც შეუთანხმდებიან საბავშვო ბაღის დირექცია. შესაბამისად, 9-დან 10 საათამდე მოხდება ბავშვების მიღება. ასევე იგი მინდა გითხრათ, რომ გვექნება ჩვენ თავისუფალი დასწრება, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მშობლებს თუ სურვილი ექნებათ, მოიყვანენ და ატარებენ ბავშვებს საბავშვო ბაღში, თუ არ ექნებათ სურვილი, შეუძლიათ არ მოიყვანონ. კი ბატონო, საბავშვო ბაღში ჩვენ ყველა პირობას შევქმნით იმისათვის, რომ უსაფრთხო გარემო იყოს ჩვენი ბავშვებისთვის. სხვა დანარჩენი ყველაფერი წავა ისეთ ფორმატში, ისე როგორც ჩვეულ რეჟიმში ვიღებთ ჩვენს ბავშვებს და მიდიოდა პროცესი. კი ბატონო. საერთო ჯამში რამდენ სააღმზრდელო დაწესებულებაში განახლდება ბავშვების მიღება და ხომ არ გვაქვს მუნიციპალიტეტში ახალი საბავშვო ბაღი, რომელიც 1 მარტიდან დაიწყეს ფუნქციონირებას? არა, ასეთი საბავშვო ბაღი არა გვაქვს ჯერჯერობით. ჩვენ საბავშვო ბაღებში, თითქმის ყველა საბავშვო ბაღში განახლდება სწავლის პროცესი, გარდა რამოდენიმე გამონაკლისისა, რომლებიც რემონტი მიდის ამ ბაღებში და სავარაუდოდ იქაც რამოდენიმე ბაღში ძალიან მალე განახლდება, შესაძლებელია 2 კვირაში ან 3 კვირაში. რაც ეხება აღსაზრდელებისთვის საკვებ პროდუქტების დარიგებას, კიდევ თუ იგეგმება 1 მარტამდე რომ გადაეცეთ ბავშვებს სასურსათო პაკეტები? რა თქმა უნდა, სასურსათო პაკეტებზე მოგახსენებთ, ჩვენ სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ტენდერი გამოცხადებული ჰქონდა იანვრის თვეზეც უნდა მიგვეცა ბავშვებისთვის ნახევარი თვისა და თებერვლის თვეზეც. მოხდა ისე, რომ ტენდერები, პირველი ტენდერი ჩავარდა, შესაბამისად მეორე ტენდერიც ისე მოხდა, რომ ცოტა დროში გაიწელა, მაგრამ ჩვენ აი ამ კვირის ბოლოდან უკვე დავიწყებთ საკვები პროდუქტების გაცემას, ის რაც უნდა გაგვეცა ბავშვებისთვის იანვარ-თებერვალში. და 1 მარტიდან ხო ჩვეულ რეჟიმში მივიღებთ ბავშვებს და ყველაფერი იქნება, რაც არის გათვალისწინებული ჩვენი ბავშვებისთვის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხავს გორის მუნიციპალიტეტის კოლომდელი აღზრდის სააგენტოს ხელმძღვანელი ლია კოზიაშვილი პასუხობდა.